სწორი სატრანსპორტო სისტემა და განვითარებული საზოგადოებრივი ტრანსპორტი ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტია. მოსახლეობასთან შეხვედრების დროსაც ჩვენი ბათუმელების მხრიდან ხშირად იყო თხოვნები ხაზების დამატებაზე, ასევე ავტობუსების მოძრაობის სიხშირის გაზრდაზე. ბათუმი ძალიან გაიზარდა როგორც ზომით, ასევე მოსახლეობის რაოდენობით. ამიტომ ჩვენი ქალაქისთვის საციცოცხლოდ მნიშვნელოვანია საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოდერნიზაცია და პოპულარიზაცია. დღეს როგორც ნახეთ, ბათუმის ავტოპარკი 10 ახალი ავტობუსით განახლდა. 12 მეტრიანი ავტობუსები გათვლილია 100-ზე მეტ მგზავრზე, ადაპტირებულია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის და აკმაყოფილებს ყველა თანამედროვე სტანდარტებს და მოთხოვნებს. ეს 10 ახალი ავტობუსი არის ჩვენი საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარების პირველი ეტაპი და დაპირებისამებრ ჩვენ ამ მიმართულებით მუშაობას აუცილებლად გავაგრძელებთ.